11 ABCD ამოზნექილ ოთხკუთხედში დიაგონალების ნამრავლი თუ მოპირდაპირე გვერდების ნამრავლების ჯამი. უნდა დავადგინოთ ABCD ამოზნექილ ოთხკუთხედში BD გამრავლებული AC-ზე უფრო დიდია თუ AB გამრავლებული CD-ზე მიმატებული BC გამრავლებული AD-ზე. ძალიან საინტერესო ამოცანა. ეს არის პტოლემეს თეორემის გაგრძელება. პტოლემე იკვლევდა ტრიგონომეტრიულ ცხრილებს და მას მჭირდებოდა მსგავსი მის შემთხვევაში ტოლობა, რომელიც კერძო შემთხვევა, რომელიც ეკვივალენტურია ტრიგონომეტრიაში სინუსების არგუმენტების ჯამის ფორმულის, ხო? Sinus x plus y ფორმულა რო არის, ხო? Sinus x განმავლობლი cosinus y-ზე plus sinus y განმავლობლი cosinus x. ეხა როგორ დავამტკიცოთ? ბევრი მეთოდი არსებობს ამ ამოცანის ამოხსნის. მათ შორის ანალიზური გეომეტრია, კომპლექსურ სიფრთხეზე, ინვერსიები, ტრიგონომეტრიული მეთოდი, ხო, სინუსებით. მაგრამ მოდი დავამტკიცოთ ჩვენ ეს ვაჩვენოთ რომელია ნაკლები, რომელია მეტი და როდის ხდება ტოლობა, კლასიკური სქემით, გამოვიყენოთ ევკლიდური გეომეტრიის მეთოდი. ცხადია ნამრავლებია და გვინდა ნამრავლებს შორის კავშირის დადგენა და ბუნებრივია ამისათვის უნდა გამოვიყენოთ პროპორციულობა, ესე იგი მსგავსება. მაგრამ საიდან შეიძლება დაიჭირო ეს მსგავსება? ცხადია რომ ძნელი მისახვედრია და ამას საკმაოდ დიდი შრომა სჭირდება. თუმცა მეთოდიკა არის ძალიან საინტერესო და მიგნებაც ძალიან საინტერესოა. ABCD ამოზნექილია ნიშნავს რომ ნებისმიერ გვერდზე რო თქვა AB გვერდზე რო გაატარო წრფე, ფიგურა აღმოჩნდება ამ წრფის მხოლოდ ერთ მხარეს. მაგალითად დიაგონალები იკვეთებიან ერთ წერტილში, შიგნით, ხო, ამ ფიგურის შიგნით. ჩვენ განვიხილავთ ამოზნექილი მრავალ ოთხკუთხედის შემთხვევას. ABCD ოთხკუთხედი არის ამოზნექილი. ეხლა როგორ გავაკეთოთ? მოდი ფიგურის გარეთ, ამ ოთხკუთხედის გარეთ, ავიღოთ ისეთი O წერტილი, რომ ABO სამკუთხედი, BO სამკუთხედი მსგავსი იყოს ADC სამკუთხედის. ასეთი სამკუთხედის აგება მარტივია, ხო? მაგალითად AB სხივზე გადადებ, წითელი ფერით მაქვს მონიშნული, რომ დიდ რო არ დავკარგავ, AB სხივზე გადადებ CAD კუთხის ტოლს, ხო? და BA სხივზე გადადებ ADC კუთხის ტოლს. რადგან წითელი და ლურჯი წერტილების ჯამი, სამკუთხედის შიგნითაა, ხო, მოქცეული ეს წითელი და ლურჯი ACD სამკუთხედის შიგნით, ბუნებრივია შეიკვრება სამკუთხედი, ხო, იმიტომ ACD სამკუთხედია და მათი გადაკვეთა, გვერდების კუთხის გვერდების გადაკვეთა იქნება O წერტილი. O წერტილში დავარქვათ ამ გადაკვეთის წერტილს. მაშინ ABO სამკუთხედი იქნება საძიებელი სამკუთხედი, რომელიც მსგავსი იქნება ADC სამკუთხედის, ხო? თუ დააკვირდებით კუთხეების ფერების მიხედვით მაქვს მსგავსება დაწერილი, ხო? წითელი კუთხე, შემდეგ ლურჯი კუთხე, შემდეგ მოუნიშნავი. აქაც ADC-ში წითელი, ლურჯი, მოუნიშნავი. მსგავსება რას ამბობს? სამკუთხედის მსგავსება ამბობს, რომ შესაბამისი გვერდების შეფარდებები ერთმანეთის ტოლია, ხო? ეს რას ნიშნავს, რომ AB გაყოფილი AD-ზე, იგივე რაც OB გაყოფილი CD-ზე და იგივე რაც AO გაყოფილი AC-ზე. აქედან მივიღეთ მსგავსები და მივიღეთ ეს თვისება, ხო? აქედან ცხადია შეგვიძლია ვიპოვოთ OB მონაკვეთის სიგრძე. ნახეთ, OB არის პირველი ორი ტოლობიდან. OB არის AB გამრავლებული CD-ზე გაყოფილი AD-ზე. თუ დააკვირდებით, OB მონაკვეთი
ჩაწერილია AB-ში და CD-ს ნამრავლი და გაყოფილია AD-ზე, ხო? ეხლა ნახეთ, შემდეგი ორი ტოლობა გამოვიყენოთ. ნახეთ, AB გაყოფილია AD-ზე, იგივეა რაც AO გაყოფილი AC-ზე. შესაბამისად გვექნება AB გაყოფილი AO-ზე. ხო? უდრის AD გაყოფილი AC-ზე. ანუ თუ დააკვირდები, ესე იგი AB პროპორციულია AO-ში და AD, ესე იგი AD პროპორციულია AC-ში. ხო? ამავე დროს მარტივია იმის დანახვა, რომ კუთხე OAC შედგება წითელი კუთხისგან და აი მოდი მოვნიშნავ BAC კუთხისგან. ხო? ასევე კუთხე BAD შედგება წითელი კუთხისგან და აი მონიშნული კუთხისგან, ხო? წითელი კუთხე და BAC კუთხე. ესე იგი კუთხე OAC და კუთხე BAD ერთმანეთის ტოლია. ამავე დროს AB პროპორციულია AO-ში და AD პროპორციულია AC-ში. ეს რაც ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ სამკუთხედი OAC მსგავსია სამკუთხედი BAD-ში. ნუ იმიტომ რომ და დააკვირდეთ სწორად თუ გვიწერია OAC და BAD კუთხები ტოლია, სწორად წერია. ამავე დროს OA და BA არიან პროპორციულები და AC და AD-ს პროპორციულები. ესე იგი სწორად გვიწერია მსგავსება. ეხლა გადავიდეთ მოდი შევაერთოთ, ხო? AD-ს შევაერთოთ. აი OD-ს უკაცრად. OD-ს შევაერთოთ. ბოდიში. აი OD-ს. ესე იგი OAC სამკუთხედი შესაბამისად მსგავსია BAD სამკუთხედის. ამიტომ მოდი დავწეროთ. ესე იგი მოდი დავწეროთ ახლა ესეთი რამე. მაშინ OC პროპორციული არის OC დავკვირდით პროპორციულია AD-ში. უკაცრავად BD-ში. OC პროპორციულია BD-ში. ხო? ნახეთ OC და BD. OC შეფარდებული BD-სთან ტოლია. ეხლა გამოვიყენოთ AC გვერდი. AC შეფარდებული AD-სთან, ხო? AD-სთან. აქედან OC უდრის, OC ვიპოვოთ რა. OC უდრის AC გამრავლებული BD-ზე და შეფარდებული AD-სთან. აი ეს. ესე იგი OC არის AC გამრავლებული BD-ზე. AC გამრავლებული BD-ზე რა არის? დიაგონალების ნამრავლი. ნახო? ძალიან საინტერესო რაღაცა მივიღეთ. და გაყოფილი AD-ზე, ნუ AD მოპირდაპირ გვერდია. და OB მივიღე, OB AB გამრავლებული CD-ზე. ეს AB და CD მოპირდაპირები გვერდები არიან და გაყოფილი AD-ზე. მოდი ეს ინფორმაცია შევინახოთ, დანარჩენი წავშალოთ, იმიტომ რომ აღარ გვჭირდება დანარჩენი. მოდი ამას წავშლი, იმედია ზედაც არ წამიშლის, ამასაც წავშლი. აი ეს. ხო? ამასაც წავშლი. და ხა გავაგზავნოთ. ნახე, OBC არის სამკუთხედი. ან არ არის სამკუთხედი, ხო? შეიძლება იყოს სამკუთხედი, ან შეიძლება არ იყოს სამკუთხედი. ნუ სამკუთხედი, რადგან O არის ნახეთ, O არის ფიგურის გარეთ, მაშინ ბუნებრივია რომ ან B ან C აღმოჩნდება შუაში, ხო? დანარჩენ სამწერტილოს შორის, იმიტომ რომ O ფიგურის გარეთაა. ნუ ჩვენ შემთხვევაში მაგალითად B აღმოჩნდება O-სა და C შორის. და თუ OBC წერტილები ერთბეწვია, ხო? მაშინ გამოვა რომ OC არის OBS პლუს BC-ს ტოლი. თუ OBC წერტილები ერთბეწვი არ არის, მაშინ გვაქვს სამკუთხედი. ანუ საზოგადოდ
ჩვენ ვიცით რომ ნებისმიერი 3 წერტილისთვის, ანუ ნებისმიერი O, B და C წერტილებისთვის OC ხო, O-დან C-მდე მანძილი ნაკლები ან ტოლია O-დან B-მდე მანძილს მიმატებული B-დან C-მდე მანძილი, ხო? ტოლობა სრულდება მაშინ, როცა O, B და C ერთ წრფეზეა. Okay? მაშინ ჩვენ გვაქვს OC ჩვენთან არის AC გაყოფილი BD-ზე, AC გაყოფილი BD-ზე, შეფარდებული AD-სთან. ნაკლები ან ტოლი OB არის დათვლილი გვაქვს OB არის AB გამრავლებული CD-ზე. შეფარდებული AD-სთან და BC პლუს BC არის AC გამრავლებული BD-ზე. უკაცრავად და დაგვრჩა BC. ხო, BC-სანო BC დავტოვოთ ბოდიში. 20 ჩავს. მოდი ამ 20 უდრის რაღაცას და OB-ს უდრის რაღაცას წავშლით, ხო? წავშალოთ, მე აღარ მჭირდება უბრალოდ ნახაზი ნაწერი არ გადაგვერთ ვირთვას. ეხლა თუ დააკვირდები, ხო? AD-ზე თუ გაამრავლებ ამ ტოლობას, მაშინ გექნება ამ ტოლობას უბრალოდ AC გამრავლებული BD-ზე, ნაკლები ან ტოლი AB გამრავლებული CD-ზე და პლუს BC გამრავლებული AD-ზე. ნუ AD-ზე, ხო? ესე იგი მივიღეთ რომ დიაგონალების ნამრავლი ნაკლები ან ტოლია მოპირდაპირე გვერდების ნამრავლების ჯამის, ანუ AB-სა და CD-ს ნამრავლს პლუს BC-სა და AD-ს ნამრავლი. ეხლა როდის მიიღწევა ტოლობა? ჩვენ ვთქვით რომ ტოლობა მიიღწევა მაშინ როცა O, B და C ერთ სფეროზე არიან. ანუ O, B, C წერტილები ერთ სფეროზე არიან. მაშინ თუ O, B, C წერტილები ერთ სფეროზე არიან, მაგალითად კუთხე ADC თუ არის ალფა, ხო? მაშინ კუთხე O, A, B, O-ც ალფა. რადგან B მდებარეობს OC სფეროზე, მაშინ კუთხე ABC იქნება 180 მინუს ალფა. ბოდიში. მაშინ კუთხე ABC იქნება მოსაზღვრე კუთხე, ხო? აი რო დაინახოთ ეს, მოდი რომელიმეს ცოტა ისე ჩამოვწევ. რო გამოჩნდეს, ხო? აი მაგალითად აი ესეთი кейსია, ნახეთ? ანუ ABO თუ არის ალფა, თუ ერთ სფეროზე იქნება, მაშინ ABC იქნება მოსაზღვრე კუთხე, ესე იგი 180 მინუს ალფა. და რა გამოვიდა? რომ კუთხე BC და კუთხე DC ჯამი არის 180. ეს ბუნებრივი არის ციკლურობის პირობა, ხო? ციკლურობის პირობა. აშშან ციკლურობა, რომ თუ ციკლურობა ნიშნავს, რომ ამ ოთხკუთხედზე შემოიხაზება წრეწირი. ხო? არა, ესე იგი ABCD ოთხკუთხედი თუ ციკლურია, ესე იგი თუ მასზე შემოიხაზება წრეწირი, მაშინ ამ ოთხკუთხედში დიაგონალების ნამრავლი უდრის მოპირდაპირე გვერდების ნამრავლის ჯამს. ესე იგი AC და BD-ს ნამრავლი ტოლია AB-ს პლუს CD გამრავლებული BC-ს პლუს AD-ზე. მოდი ჩვენ ამ ნაწილს დავარქვათ პტოლემეს უტოლობა ლექცია, ხო? პტოლემეს უტოლობა. და ბუნებრივია ესე იგი ჩვენ მივიღეთ რომ AC გამრავლებული BD-ზე ნაკლები ან ტოლი AB გამრავლებული CD-ზე პლუს BC გამრავლებული D-ზე. და როცა ოთხკუთხედის მოპირდაპირე კუთხეების ჯამი 180-ია, ან იგივე ეკვივალენტურია, რომ ოთხკუთხედზე შემოიხაზება წრეწირი, მაშინ გვაქვს ტოლობა. ამით ეს საინტერესო ტოლობა ასევე ვაჩვენეთ და ასევე დამტკიცდა.